გამარჯობა ბავშვებო. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ცოდნის მხიარულ სამყაროში. ბეგო და ბეგი, როგორ ხართ? აუ, მეგიმასწავლებელო, მე ნორმალურად ვარ, მაგრამ ჩვენი ბეგი არის ძალიან შეშინებული. ნახეთ, ფერი, ნახეთ რა ფერი ატევს, ვაიმე და ლაპარაკიც კი არ შეუძლია. რატომ რა მოხდა? ხარა, ბეგო, ახლა უკეთესად ვარ და ლაპარაკიც შემიძლია. მაგრამ მეგიმასწავლებელო, ისეთი შეშინებული ვიყავი, ისეთი რომ რა ვიცი. ბეგი, მოგვიყევი აბა რა მოხდა, რა შეასაქმე? რა მოხდა და თქვენთან რომ მოვდიოდი, გზაზე კინაღა მანქანა დამეჯახა. რას ამბობ, ბეგი? საყვარელო, ეს როგორ მოხდა, რანაირად? როგორ მეგიმასწავლებელო და გადმოსასვლელზე გადმოვდიოდი, იცით სად? თეთრი ხაზები რომ არის დახაზული, ხომ იცით ეგ? რა თქმა უნდა ვიცი, ბეგი. ამას საფეხმავლო გადასასვლელი ქვია. შემოკლებით ზებრა. ზუსტად მან. მეგიმასწავლებელო, ერთი წუთით ზებრა ნიშნავს ცხოველის შეფერილობის გამო დაარქვეს ალბათ, ხო? თეთრი და შავი რო არის მონაცვლეობა. ზუსტად ასია. მერე ბეგი. მეგიმასწავლებელო, იცით რა მაინტერესებს? ამ ზებრა გადასასვლელზე ფეხით მოსიარულეებს ძღოლებმა ხომ ყოველთვის უნდა დაუთმონ გზა? გააჩნია რა შემთხვევაში, ბეგი? ანუ თუ გადასასვლელზე შუქნიშანი არ არის, მაშინ აუცილებლად უნდა დაუთმონ. რა? მგონი იმ გადასასვლელზე შუქნიშანი იყო. მაგრამ მე ყურადღება არც კი მიმიქცევია. ვაიმე, ბეგი, ძალიან გთხოვ ამის მერე ყურადღებით იყავი. შენ საუკეთესო მეგობარი ხარ. რამე რო დაგემართოს, მე რა მეშველება. ბეგი, ყველაფერი გასაგებია. შენ ეტყობა გადასასვლელზე მაშინ გადადიოდი, როდესაც იქ ავტომობილებისთვის შუქნიშანზე წვანი შუქიენ, თუ ასეა? შეიძლება მეგიმასწავლებელო, არ მახსოვს, მართლა არ მახსოვს. სხვა დროს ყურადღებით იქნები, ხო? აუცილებლად, ბეგო, შენც გპირდები, რომ ამის შემდეგ ყოველთვის ძალიან ყურადღებით ვიქნები ხოლმე. კი რა, ბეგი, ძალიან. ჩემო საყვარელო, ძალიან კარგი. იცი, ვფიქრობ, რომ დღევანდელი გადაცემის მთავარი პერსონაჟი ჩვენ უკვე ვახსენეთ. ანუ დღეს ზებრაზე უნდა ვისაუბროთ? არა, ზებრაზე არა. აბა? მივხვდი მეგიმასწავლებელო, მივხვდი შუქნიშანზე. მართალი ხარ, ბეგო, რა თქმა უნდა შუქნიშანზე. მაგრამ მანამდე მინდა გკითხოთ, დავალება თუ შეასრულეთ? რა თქმა უნდა მეგიმასწავლებელო, შევასრულეთ. აბა, რა გქონდა თუ გახსოვთ? მახსოვს. ჩვენ უნდა მოგვეფიქრებინა ისეთი სიტყვები, რომლებშიც გამოყენებული იქნებოდა მხოლოდ და მხოლოდ ჩვენს მიერ უკვე ნასწავლი ასობგერები. მართალია. აუ, ბეგი, თუ შეიძლება დღეს მე დავიწყებ. დაიწყე, ბეგო. ახლავე მე მოვიფიქრე სიტყვები, სითხე, ხუთი და სუსხი. შვენიერია. სუსხი? ბეგო, გეხვეწები, შემახსენე სუსხი რას ნიშნავს რა? ახლავე ბეგი, სუსხი არის, ცივი ზამთარი რომ არის, რაღაცნაირად საკმაოდ ცივი, ნახე როგორი ცივი. ასეთი ცივი ზამთარი რომ არის. ოჯახ ბეგო, გამახსენდა. ერთი წუთით. რა? ახლა ბეგის მოხსნი. თუ რა არის სუსხი? რა კარგია, ბეგო. ხომ მოყვედი ხასიათზე, ბეგი? ნამდვილად მოვედი ხასიათზე. მიხარია. ძალიან კარგები ხართ. აბა, ბეგი, გისმენთ. დიახ, დავიწყებ. ესე იგი, მე მოვიგონე შემდეგი სიტყვები. ძიძა, ძირი და ძუა. ყოჩახ, ბეგი. ყოჩახ, კარგით რა, მეგიმასწავლებელო რა. არ გახსოვთ? ძუა, მე მოვიფიქრე წინა გადაცემაში და ბეგი რა წესია, იმდენი ვიფიქრე ამ სიტყვაზე, შენ კიდე მოხვედი და ძუას ამ უკაზე თავისუფლად კარგი რა. ერთი წუთით მომისმინე, ბეგო.
ანუ შენ რადგან მოიფიქრე, ეგ იმას ნიშნავს, რომ სხვამ აღარ უნდა გამოიყენოს თუ რა. რა შუაშია, მაგრამ სულ რაღაც ერთი გადაცემის წინ მოხდა ეს ყველაფერი. არგი რა, ბეგი რა. ბეგო და ბეგი რა გაჩხუბებთ? არ გახსოვთ რომ ბავშვები გიყურებენ? აი, ბავშვები სულ გადამავიწყდა. ბოდიშს ვიხდი მე გიმასწავლებელო. აი, სულ ამ ბეგოს ბრალია ყველაფერი. ოჰო, მე დამაბრალა ყველაფერი, რა წეზია, კარგი რა. კარგი, უღარ ვაგრძელებთ კაბაც. არა უშავს. მოდით ახლა ისევ ჩვენი გადაცემის მთავარ პერსონაჟს დავუბრუნდეთ. დიახ. აბა, ჩავხედოთ პლანშეტს. შახედეთ პლანშეტს. აბა. ბეგო, ნახე შუქნიშანი გამოჩნდა. ანუ ჩვენ დღეს უნდა ვისწავლოთ ასობგერა შ. მართალია. მე გიმასწავლებელო, რა კარგი ასობგერა. თანხმოვანია, მაგრამ ნახეთ მოусმინეთ. ასე მგონია, ტყეში მივდივარ და ფოთოლების შრიალის ხმა ისმის, ნახე ბეგი. და გძელდება, ისე კი არა. აი, ასე არა, ნახეთ. აუ, მართლაც კარგია. მიხარია რომ როგორც იქნა თანხმოვანიც მოგეშალა. ძალიან მე გიმასწავლებელო, ნამდვილად მომეწონა. მოდი მაშინ მითხარით რა ვიცით შუქნიშანის შესახებ. შუქნიშნის შესახებ. მე გიმასწავლებელო, თუ შეიძლება ბეგიმ დაიწყოს, ის უკვე ძალიან გამოცდილი ამ საქმეში. ბეგო, დაცინვა არ იყოს საჭირო. ისედაც დავიწყებ. კარგი. დიახ, მე გიმასწავლებელო, მე ვიცი რომ შუქნიშანზე სამი ფერი ერთმანეთის მონაცვლეობით ინთება. მართალია? წითელი, ყვითელი და მწვანე. და ყოველ ამ ფერს თავისი მნიშვნელობა აქვს. ასე. მე გავაგრძელებ თუ შეიძლება მე გიმასწავლებელო, წითელი ფერი როცა ანთია, მძღოლმა ავტომობილი უნდა გააჩეროს, ყვითელზე უნდა მოემზადოს და აი როდესაც მწვანე აინთება, შეუძლია თავისი ავტოსატრანსპორტო საშუალება გააჩეროს, გაქუსლოს. რაღაცინაც რა. ბეგო, გააჩენოს არ უნდა კეთქვა. ის ხომ ცხენი არ არის არა? ავტომობილი ხომ ცხენი არ არის? აბა როგორ უნდა მეთქვა, მე გიმასწავლებელო. ავტომობილი დაძრას. კარგი და ესე იგი, მწვანე ფერზე მძღოლმა თავისი ავტოსატრანსპორტო საშუალება შეუძლია რომ დაძრას და გააჩენოს მერე. იცით რა, თქვენ ახლა ახსენეთ ისეთი შუქნიშანი, რომელიც მხოლოდ ავტომობილების მოძრაობას არეგულირებს. დიახ. მაგრამ გახსოვდეთ, არსებობს მეორე ტიპის შუქნიშანიც, რომელიც მხოლოდ ფეხით მოსიარულეებისათვის არის განკუთვნილი. ფეხით მოსიარულეებისათვის საინტერესოა. და მასზე მარტო ორი შუქი ინთება, წითელი და მწვანე. მივხვდი მასწავლებელო, მივხვდი ბეგი, ნახე, წითელი როცა ანთია, ფეხით მოსიარულე უნდა გააჩერდეს. აი, მწვანე შუქი კი გადასასვლელზე გადასვლის უფლებას გვაძლევს. გასაგებია. რა თქმა უნდა, ასეა ბეგი. მოდით, ახლა ყველამ ერთად გავიმეოროთ და კარგად დავიმახსოვროთ. დიახ. საფეხმავლო გადასასვლელზე, როდესაც შუქნიშანი გვაქვს, ფეხით მოსიარულეები მას აუცილებლად უნდა დაემორჩილონ. გასაგებია. წითელზე უნდა გავჩერდეთ. და მხოლოდ მწვანეზე გადავიდეთ. ზუსტად. აი, როდესაც გადასასვლელზე შუქნიშანი არ დგას, მაშინ ავტომობილები ვალდებულნი არიან ფეხით მოსიარულეები გაატარონ. გასაგებია. გზა დაუთმო. მაგრამ მე გიმასწავლებელო, რა მაგრამ? და სამწუხაროდ არსებობენ ისეთი უყურადღებო მძღოლები, რომლებიც ფეხით მოსიარულეებს დიდ საფრთხეს უქმნიან ხოლმე. ვაიმე. ამიტომ და როგორ უნდა მოვიცეთ, აბა მაშინ მე გიმასწავლებელო. აი, ახლა სწორედ ამას ვამბობ ბეგო. აუცილებლად ნებისმიერ შემთხვევაში გადასასვლელზე გადასვლისას ძალიან დიდი ყურადღება გმართებთ. გავიგე. ანუ ჩვენ ყოველთვის ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ. მართალია. ბეგი, განსაკუთრებით ეს შენ გეხება. მე გიმასწავლებელო, თუ შეიძლება ახლა ერთი რაღაცა მინდა რა. აი, ასეთ მძღოლებს მინდა რამდენიმე სიტყვით მივმართო. ხო შეიძლება? რასაკვირველია შეიძლება. აჰა, ახლავე ჯვირფასო მძღოლებო.
თუ შეიძლება იყავით უფრო მეტად ყურადღებით. თქვენს გამო შეიძლება ჩვენს დავზარალდეთ და ეს ყველასთვის იქნება ძალიან ცუდი. იმედია, კარგად გაიგონებთ, რასაც გეუბნებით. დიახ, დიდი მადლობა, ბეგო. შენ ახლა ჩემი სათქმელიც. აი ასე. ბეგო და ბეგი დარწმუნებული ვარ, მძღოლები აუცილებლად გაითვალისწინებენ თქვენ თხოვნას. შვენიერია. მოდით, ახლა ჩვენს ასობგერას შს დავუბრუნდეთ. დავუბრუნდეთ. შახედეთ პლანშეტს, მინდა გაჩვენოთ, თუ როგორ იწერება ის. აბა, დააკვირდით. აი, ასე. ბეგი, ისევ რეალის ხმა გავიგონე, რა მაგარი ასობგერა. და თან ძალიან ლამაზი ასობგერა. კიდევ ერთხელ გაჩვენოთ, აბა. დიახ. ყურადღება. აი, ასე. შვენიერია. შესანიშნავია. მეგიმასწავლებელო, ძალიან მაინტერესებს, როგორი ანიმაცია იქნება შუქნიშაზე, აი, ვერც კი წარმომიდგენია. ბეგო, მე კიდევ მაინტერესებს, აი, სიმღერა როგორი იქნება. მე ანიმაცია მაინტერესებს. მე სიმღერა. მე ანიმაცია. აი, მეგიმასწავლებელო, დროზე ჩართეთ, სანამ რამე აქ მოხდარა. ჩაგვირდეთ ანიმაცია, ჩაგვირდეთ. კარგი, დამშვიდით და ნახოთ. აბა. ნახოთ პლანშეტ ჩავხედოთ. მანქანები მოძრაობენ, გზაზე დიდია. შუქნიშანზე რაფერია, აკვირდებიან. აინდება მოძრაობა, აიქნება გაფრთხილებით. მოემზადეთ ყვითელია, მწვანე უკვე შეგიძლია წახვიდე. მეგიმასწავლებელო, რა მაგარი ანიმაცია იყო. და სიმღერა რა მაგარი იყო. მართალია. თუ წითელი აინთება მოძრაობა არ იქნება გვაფრთხილებს. მოემზადე ყვითელია, მწვანე უკვე შეგიძლია წახვიდე. ბეგი, შენ შეგიძლია შუქნიშაზე ყვითელი ფერის ფუნქცია შეასრულოთ, მე მიგაფისებია. მაგარია. მეგიმასწავლებელო, იმედია, ამ ანიმაციის შემდეგ ბავშვები იქნებიან ძალიან ყურადღებით. მეც ამის იმედი მაქვს, ბეგო. პირველ რიგში ეს ჩემთვის ჭკუის სასწავლი გაკვეთილი იყო, მეგიმასწავლებელო. ასე. ერთი წუთით. რა მოხდა? მივხვდი მეგიმასწავლებელო. გონი ახალი ლექსი დაიწერა. ბეგი, რა მინდა თქო ამის მერე, მოდი ასე ვთქვათ რა. ბეგომ ახალი ლექსი გამოაცხო. ახლა მე მოусმინეთ. ისმით ბეგო, აბა. როცა გადადიხარ, ნუ იქნები უშიშარი. ყურადღებით, დააკვირდი, რას გაჩვენებს შუქნიშანი. ყოჩა ბეგო, მართლაც ყოჩა ბეგო, შვენიერი ლექსი გამოგივიდა. მადლობა. ბეგო და ბეგი, ახლა იცით რა მინდა? აბა. მინდა მოვიფიქროთ ისეთი სიტყვები, რომელიც იწყება ასობგერა შ-ზე. შეგიძლიათ? შეგვიძლია. ბეგი, შენ დაიწყე რა გასაგებია. დავიწყებ შ-ზე, ხო? შარვალი. ყოჩა? კიდევ შუშა. კარგია? და კიდევ შვრია. სხვათა შორის ბეგო, შვრია ძალიან სასარგებლო მცენარეა. ვიცი, ბეგი რომ სასარგებლო მცენარეა შვრია, მაგრამ მე ვერ დავიკვეხნი სასარგებლო სიტყვების მოფიქრებით ახლა. რატო? ხო და ძალიან გთხოვ რომ არ დამცინო კიდე რა. დაგცინო? არ დამცინო რა.
მივხვდი. ეგარი. იგი მასწავლებელო. გონი ბეგოსთან ისევ ტკბილ-ტკბილი ღრუბლები მოფრინდნენ. მე გასწავლებელო რა ვქნა მოდიან და ხოვენ გავაგდებს უმარი ღვთისაო. ბეგო, რა თქმა უნდა არავინ არ დაგცინებს. აბა გისმენთ ჩვენ? პირველი სიტყვა შაქარი. ოჰ. მეორე შოკოლადი. ოჰო. და მეუსმინეთ მესამე შუ. კარგი, ჩამოფრინდი. ვაიმე. მე გასწავლებელო, ხომ იცით რომ ტკბილეული ძალიან მიყვარს. აი რა ვქნა, ჩემებრალია, მითხარი მენია ჩემბრალია. კარგი, დამშვიდი ბეგო. რუბლების ბრალია მოდიან ჩემთან. კარგი, ბეგო დაწნარდი. იცი რა? სიტყვები მართლაც არაჩვეულებრივი მოიფიქრე. ყოჩახ, მაგრამ ვალდებული ვარ გაგაფრთხილო რომ ზედმეტი ტკბილი ძალიან საზიანოა. აი, ვიცი, მე გასწავლებელო ვიცი და აი ყველანაირად გავითვალისწინებ. კარგი, ახლა კი ჩვენი დამშვიდობების დროც დადგა. მე გასწავლებელო, ბავშვები, მე მგონი უკვე ხვდებიან რომ ჩვენ ძალიან მალე დავბრუნდებით, ჩვენ ძვირფასო ბავშვებო, არ მოიწყინოთ. თქვენ კი ბავშვებო, არ დაგავიწყდეთ, აუცილებლად შეხვიდეთ საიტზე ცოდნაჯი, სადაც ირაკლის აწყობილი ახალი ონლაინ თამაშები გელოდებათ. კარგად იყავით ბავშვებო. ნახვამდის ბავშვებო. მომავალ შეხვედრამდე ცოდნის მხიარულ სამყაროში. გვინდა ვიცოდეთ ბევრი რომ გადავცუროთ სხვა. ჩვენ ვართ ბეკო და ბეკი წინ გველოდება გზა. მაგარია გზა გველოდება. როგორ ამოდის მთვარე და სადეშვება მზე. სადეშვება? როცა იძინებს ღამე მაშინ იღვიძებს დღე. სიმღერით ჩვენ აქ ვისწავლით სიმღერით. მერე უნდა გავაფერადოთ. ორას გავაფერადოთ. მაგარია. თქვენთვის აქ იმდენი საჩუქარი გვაქვს. ცოდნის მხიარული სამყარო. რისთვის დაცურავს თევზი? ზამთარში რატომ თოვს? რატომ თოვს? ყრუბელი არის ზევი ჩვენგან ძალიან შორს. ვაი, ამაღლა არის მართლა ეს ყრუბელი. კურდღელს აშინებს მგელი. ვაი, ზებრას ოლები აქვს. მიწაზე ცოცავს გველი და ამოძრავებს თავს. თამაშებს ნახავს ვინც ღილაკს და აჭერს. ანიმაციებით გაგვართობს. მაგარი ანიმაციებს ნახავთ. თქვენთვის აქ იმდენი საჩუქარი გვაქვს. ცოდნის მხიარული სამყარო. ბეგი იმდენ რაღაცებს ვასწავლით ბავშვებს. ძალიან ბევრ რაღაცას. რა მაგარია ბეკო, როგორ მიხარია.